Mogă să alme vizul pasul pe care vom tradiția ulat, vizhev tira glibrevoadze, să nu ce mtra sautoro gadace ma suti sofeli. Romelice zhuneba, guarevis, în am scolta darbazis, ziritadat, guarevis, istorievs. Covel gadace mi zros, ce am cuaus holme, guarevis, în am scolevi. Tres, ce am studia și arian, Teimuraz Labadze, Labadze, Vizguaris, Cinam Zholi, Uriata Stormedic, Lidan, Sakartulos, Sulia, Sakartulos, Guarevis, Cinam Zholta, Darbazis, Ceurida, Danfuz Neveli, profesorii, Soflis Meurneobis, Mecnire Bata, candidati. Agretul Ciondres, studia și Claus, Caius Mamaladze, Guarevis, Armad Geneli, Guaris, Armad Geneli, Mamaladze, Vis, publicistii, istoricosi, Samekpo klubis spigeri. Ce mă duc pasebo? Ce în tradiție ulat? Vizhev tholme, titkvis erti da igive, și gitkhvebi gvaqs kvaris tsarmomadgenlebtan da dghes davizhebt Labadzeebidan. Patrono Teimuras, rodis dailotsa tkveni kvari da ramdeni aris ricxobrivat kvarshi. Am de nicăr, dar când s-a clăbit Arieli Rom, ce e nicăr, dar el s-a urietas, că te mi-ai zis summit noiembris, patriarchis mir, trende arseburi informații, s-a cartelușit, holos, odhietas, tras, am de suri. La baz. Cartul goare pșorist, la baz de otmozate, mi-a te goare, si didit. Istoriul s-a putut și la bază zgoare, etertit în apatare, suimul la bază, mocse nebulie, metertit sau cu nescat, adris, cadris, arțeraș. La bază e rulit armașo zgoare, om din are o zoile cartul, dar a cristianului s-a hrănit de lava, de iscleva ramodinime formid, lava, lava zan, lava, s-a putut să se vede labia, labla, labu, labaka, labusi. Puteți laba, dar ce nebulie, cartul goare, bi labaria, labarișul, labadze, labaize, laba mie, laba uri, laba hua, labrize, labucize. Laba zveri cartul este mișelobit, ce ciuba cars, nici nu asta este, au eu let ghides, ce zirita dat. Rogoți istoricul se vea niște, ce le heturi s-a cantit buzdaș, nici el de, ciria zia și tchorum na. Cartul următoarea, și am văzut odată să chleba da aici, ăsta au largit și se da aceași teritorie. Și am zis că și simt că am delisat cartulul, teritoria de Tsorus, ca cartul Tovex. Patri Ghepsi, Chinebunii, la Vaze, trazeți-mi o titeps, aceași ar fi bunii soperi la Vaze, dar ca să chlebuli la Vaze. Zic că eu văd spit cartul și la Vaze, ca să chlebuli pe aia, nimeni reci, iată, și bine, s-a mulțit, că e mocat și și dacă și aceara și mescă, și cahle, și apcaze, și să avem greu și soane, să dăr acea și. La bază de țorobe, s-a tot vedeat America și Erte Bustate, și Austria, și Belorusia, și Baltispie, și Inglis, și Italia, și Irlandia, și Cipro, și Norvegia, și Niderlande, și Sabraghi, și Saverzne, și Ucraina, să dăr Ruse, și da, acolo, vitrovi, angareșut, e zas, orbos dati, dar ora, luam de țorobsic. La bază de spirul și creba și de oreta Sitlis, tutme de gemers, calact pili și margeani și discuțim de bare, ca un cel lui să actu dar mașini. Mașini este itaua ca să te tau eu. Mi s-a etat ma jurnalist Malia Togonizem, da, că nu am o namorcil, ma. Avei gaia, le mașini registrase, s-a mus de ex la casă, da, Tava Putinet, Rogoșit, la bază de capșiri. S-a inițiat o jucăpie, o trupă de casă și mai degrabă, dar ce ulic n-a ghidat. O cutie s-a gari leu în la bază. Da, mi-a ne lăsat eu de chit sacă, nu vă smagră. Păi, ce întrua și dirita de sacă, nu vă iubi mărturi, le clăsie bi sacă ghimise. Oreta și toți bagdați și sunt bădit vela și zura banghează de la bază stau osnăbit, Așteptat, mi-a dat Andrei, pilotul de buli, s-a făcut lobis eclesia. Orieta s-a atras, a cerit la Iuni, s-a făcut sarecși, da, s-a făcut coreci, bizme se lucre, ca prin dași unii s-a dat adilobri la bază, bizme la drilobri,
Kankhorche da Ghtishobulis Sakhlobis Eklesiis aghdgena da Koretis qolatda Saemis Tadzris Misheneba aghdgena. 2015 წელს Suramis Sopel Kakalatkhevshi Narvanis Sakhlobis Eklesiis ganakhleba aghdgena moqta Mama Georgi Tkipurishvilisa da Atali Labadzis ojakhis qebzonelobit. 2015 წელს Chaturis Aemshi Sopel Nigozeshi aghdga წმინდა კაშვილის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. 2015-ში ოზურგეთის რაიონის სოფელში აშენდა წმინდა პეტრე პავლეს სახელობის ეკლესია და 2018-ში კიდევ აშენდა წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. ძალიან მოწადინებული ვიყავით, რომ მოგვეკლია ჩვენი მსახურები და მოვაკლიეთ, რომ ხუთი უდელი აღმოჩნდა, მათ შორის ორი დაჯილდოებული იყო ოქროს ჯვრით. Თუ საშუალებას გვაძლევს დროს ჩამოვთვლით. Ჯერ მოდი სანამ თქვენ გააგრძელებდეთ შემდეგ შეკითხვაზე საუბარს, მოდი ბატონ გაიოს თხოვთ, გითხრას, როდის დაფუძნდა მამალაძეების გვარი, ძალიან საამაყო და ძალიან კარგი გვარი და როგორც ვიცი, ძმები სპორტსმენები მამალაძეები არიან გვარის წინამძღოლები, ლევანი და გოგი. ახალგაზრდები არიან, ძალიან კარგი, კარგი პიროვნებები ვიცი. პირველ რიგში მე მინდა მადლობა მოგახსენოთ მოწვევის ხარეს. მე მინდა მადლობა მოგახსენოთ, რომ თქვენ არსებობთ და ეს მოძრაობა არსებობს და მინდა ერთი სიტყვით თქვა, რომ აი უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს საგვარეულო კავშირების არსებობა საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი სახე, რომელმაც უნდა დააკავშიროს მოგვარეები, გააცნოს ერთმანეთი, აი როგორც ლაბაძეებმა ასე ვთქვათ უამრავი საქმე გააკეთეს და კიდე სხვა გვარებმა. და მინდა გითხრათ, აი საპატრიარქო, კონკრეტულად ჩვენი პატრიარქი და თქვენი მოძრაობა, საგვარეულო მოძრაობა უზარმაზარ საქმეს აკეთებს. მინდა გავიხსენო ჩვენი უფროსი მეგობარი, ეს რა ქვია, ლევან ფრუიძე. ლევან ფრუიძე, რომელიც ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ეს იყო ფუძემდებელი ამ მოძრაობის და უზარმაზარი საქმე წამოიწვეს. ესე იგი, მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ უნდა დაეხმაროს, ეხმარებოდეს ესეთ მოძრაობას, იმიტომ რომ სახელმწიფოს აშენებაში გვარებს მიუძღვით დიდი როლი. მე ვფიქრობ, რომ ყველა ქართული გვარი არის კეთილშობილი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ღვთისმშობლის ხვედრი ქვეყანა, ჩვენი ერია. თვითონ იმ სახელმწიფოში შედის პიროვნება ები, რომლებიც არიან გვარიშვილი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო. თუ ისინი თავიანთ გვარებს დაეხმარებიან, გამოერჩნენ და რა თქმა უნდა, ხა აი მაგალითად რამდენი ეკლესია აღადგენეს და აშენეს და ასეთი საქმეები გააკეთეს. ლაბაძეები ძლიერები არიან. ლაბაძეებმა ხმერთმა განგამრავლოთ, ხო? ეს ხო სახელმწიფო სახშენებლობა. რა თქმა უნდა, ქვეყნის. ეს არის, მე ვფიქრობ, რომ აი ამას მეტი ძალისხმევა სჭირდება სახელმწიფოს მხრიდან, მეტი დახმარება, ხარდაჭერა. ხარდაჭერა სჭირდება და იმედია, რომ ესე იგი ნენელა, ახლა ნენელა უფრო წინ წავა ეს საქმე და მიუხედავად იმისა, ეს მაინც პოლიტიკურ ელფერს არ მიიღებს, ეს მიიღებს ზოგად აღშენებლობით, ზოგად ეროვნულ ელფერს და ამიტომ ძალიან კარგი იქნება რა, ჩემი საზრით. შემდგომ ესე იგი მინდა გითხრათ, ახლა რაც შეეხება მამალაძეების საგვარეულოს გაერთიანების წარმოშობას, ჯერ კიდევ 1960-იან წლებში მამაჩემი და სხვა მამალაძეები თბილისში მცხოვრები შეიკრიბნენ და საგვარეულო ჩამოყალიბება უნდათ, ბრეულები შემორჩენილია. შემდგომ ესე იგი უკვე 21 საუკუნის დასაწყისიდან უკვე შეიქმნა მამალაძეთა საგვარეულო კავშირი. არსებობს ჩვენი ფუძე სოფლის კავშირიც, სადაც სხვადასხვა გვარები არიან. ჩვენს სოფელში შოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელი ხევი აქვს, ხევი ცხოვრობენ და ხევის ორდენი ქვია. აი ყოფილი რწმუნებული ლევან მამალაძე და მისი მამა იყო ამის ერთ-ერთი ორგანიზატორები. ასე რომ რაღაც მოძრაობები არსებობს ჩვენთან, რაღაც რაოდენობრივად, რაოდენობრივად ჩვენ ესე იგი 1990-იან წლების აღწერით ვიყავით 1800 საქართველოში. ეხლა იმედია გამრავლდით. ასევე ჩვენები ცხოვრობენ თურქეთში, ცხოვრობენ გლომად, იმიტომ რომ ეს მერე ალბათ წარმოშობის შესახებ რო ვიტყვით, ესე იგი იქ დარჩენილები არიან. ასევე უცხოეთში არიან გასულები, საქართველოს მთელი მასშტაბით ცხოვრობენ სხვადასხვა ქალაქებში, სოფლებში, სხვადასხვა კუთხეებში. ეხლა იმ გადავიდი ალბათ იმაზე, ხო, გვარის ისტორიაზე. კი ბატონო, კი ბატონო. მოკლედ, ნიკო მარის და
Шашиашвилის საკითხით, საქართველოს მამალაძეებზე პირველი ცნობა არის 1929, ესე იგი მეცხრე საუკუნის ერთ-ერთ წარწერაში შავშეთში, სოფელი ოქრომაგეთია, მამალაძეებს აუშენებიათ ტაძარი. ოქრომაგეთის ტაძარი. Შემდგომ მე-17 საუკუნის მეორე ნახევარში სამმილახროს ესე იგი საბუთებში არის მოხსენიებული შუბოსანი ირემა მამალაძე. Ეხლა თვითონ მამალაძის გვარის წარმოშობა უკავშირდება რაღაცა ფუნქციის და ხასიათის მიხედვით გვარების სახელდება იყო ხოლმე საქართველოში და ჩვენს გვარში გავრცელებული ყოფილა ესეთი სახელები მამალა როგორც ჩანს ეს პირველი ან შექმნული სახელია იმიტომ რომ კარგი მეომარი იყო ამაზე ლეგენდებია და შემდგომ თუ იქნება საშუალება ამაზეც ვიტყვით ირემა ესეთი შევარდენ ესეთი სახელები იყო და ესე იგი ერთ-ერთი ლეგენდით ჩვენი წინაპრისთვის კარგი მეომრობის გამო მე შეურქმევიათ ესეთი სახელი მამალა. მამალა, მამალო თვითონ ესე იგი სხვადასხვა უცხოელ კვლევარებსაც აი საქართველოს მოღვაწე კათოლიკე ბერებსაც აქვს ესე იგი დაფიქსირებული ეს სახელი ყოფილა გავრცელებული დასავლეთ საქართველოში, სამეგრელოშიც, მათ შორის და გურიაშიც. ესე იგი არსებობს ალბათ ეხლაც ორი ვერსია ჩვენი გვარის წარმოშობისა. ერთი არის ესეთი ლეგენდა, რომ ლეჩხუმში ცხოვრობდნენ აზნაური ესე ალავიძეები, რომლებსაც სისხლი ჰქონდათ, ესე იგი მოუკლავთ ვიღაცას დრობის გამო. Da, ისინი განმოსახლებულან გურიაში, საჯავახოსთან დასახლებულან დაახლოებით, შემდგომ რომელიღაცა ომში მიუღა ბრძოლაში მიიღეთ მონაწილეობა და კარგად უბრძოლიათ და გვარის ეს ოჯახის უფროს გურელმა მკითხა რა გვარი ხარდა. ისინი არაცხადებდნენ თავიანთ და დამალაიძე ვარ თუ ესე უთქვამთ რა. თქვენო დამალაიძე კი არა, მამალაძე ხალხი ხართო და ესე იგი ეს გვარი უბოძე. გვარი უბოძებია. არის ესეთი გადმოცემა, რომ ეს იყო მე-19 საუკუნეების მიჯნაზე მცხოვრები ბუღარა მამალაძე სახალხო გმირი, ეს ცნობილია ქართულ ფოლკლორში ბუღარა მამალაძის შესახებ და უამრავი გადმოცემა ლექსი არსებობს მის შესახებ. Da, თითქოს მისი мама და ეს ბუღარა და მისი ორი ძმა გიორგი და ესე იყვნენ ესენი მისაც ასე ვთქვათ უბოძეს ეს გვარი და სოფელი ხევი, რომელსაც ესე დიმიტრი ბაქრაძის თქმით მე-19 საუკუნეში მამალაძე ერქვა. მაგრამ ჩემი გამოთვლით და კიდე სხვა მონაცემებით ესე არ უნდა იყოს, იმიტომ რომ დღეს თუ ვართ 1800 და კიდე 1200 ადამიანი ალბათ თურქეთში იმატება, ესე იგი მე-19 საუკუნიდან 2000-მდე რამ სამი ძმის შთამომავლობა ესე ვერ გამრავლდებოდა. Da, tu ისიც მართალია, რომ მეცხრე საუკუნეში არსებობდა ეს მამალაძეების საგვარეულო, მაშინ ეთყობა შეიძლება ეს ესე იგი სამი ძმა მოვიდნენ, ვიდეს მამალაძეობა, ესე იგი ზესიძეობის და ხატის ხმობის და გურიელის მიერ მიცემული გვარის მეშვეობის. Amistus ხა უფრო ზუსტად რომ დავადგინო DNA მკვლევარია საჭირო. ჩვენ ერთხელ მოვახერხეთ კახი საფთუხუცეს და სხვა მკვლევარებს, ვინც DNA-ის კვლევას ატარებს, მინდა მადლობა უთხარ რომ მათ გრანტისავით გაგვიკეთეს და ლევანს აუღე DNA ჩვენ წინაშე. აღმოჩნდა ესე იგი J2B. ესე იგი საქართველოში J2 საკმაოდ გავრცელებულია, ოღონ კონკრეტულად ესე იგი მონათესავი გვარი ჯერ არ ჩანს. უფრო სხვა კვლევებია საჭირო და ნუ კიდე ხმა კვლევებია. ხმა ჯერ და ამაზე მე სხვა დროს შემდგომში თუ მეკნება საშუალება ვითხვი და ესე იგი მოკლედ ერთი ლეგენდით ესე იგი ლეჩხუმიდან არიან განუსახლებული მამალაძეები და მეორე მონაცემებით ამას ემხრობოდა ისტორიკოსი იური სიხარულიძე, ამას ემხრობა კიდე სხვები, ეს განუსახლებულები არიან როგორც ჩანს ტაო-კლარჯეთის დაკავების ოსმალთან მიერ ტაო-კლარჯეთის დაკავების შემდგომ გურიაში და დღეს ხევში, ესე იგი ჩვენი ცენტრალური სოფელი რომელიც არის გურიაში და აჭარაში არიან უფრო მეტად გავრცელებული მამალაძეების გვარი და ნუ მაშინ გურია და აჭარა ერთი თემი იყო მოგეხსენებათ სანამ აჭარის ანექსია მოხდებოდა ოკუპაცია ოსმალეთის მიერ და ამგვარად ამ ორი თეორიის გარშემო მუშაობთ. მერე DNA-ს კვლევები ალბათ უფრო მეც გამოაჩენს. მინდა გითხრათ რომ ბუღარა მამალაძის შესახებ უამრავი ლეგენდაა გავრცელებული.
lexebi, chanatserebi, singera cheikna, spectaclis, esei dramaturgiaši, spectaclis iko dadgmuli, amazets mere mogaxsenet da zeglis daiq. Abat cu ei n-așa răz gătuit, cu ares ziri puze, rame, câmpile tăni. Iba toamnă. Să-i dau ce fii din rom, ce ne știi căușuri, dai gata, oretas, termenii de stâmpit numărs, da, am însemnat, tirda de, când am ajuns la tromul gurii de adgiliz de da. Coarele de bugropilu în comarul vașii vestala. Salut, Saibi! Sagoriul lui Hati, dacă ți-l arăta, se ucnește. Sagoriul lui Nișeinda, sfau. Oretas, 13 metri,
ჩვენი გვარის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა მურთას ლაბაზე დაწერა ორი ხატი წმინდა გიორგის. ერთი ხატი მოძრაობს ქვარში, ოჯახებში მოძრაობს და მეორე დაიდო ბინა ფუძე ეკლესიაში ნიგოზეთის ჭიათურის რაიონში. სადაც თქვენი ძირითადი ლაბაზეები ზემო ემერეთში. ძალიან კარგი ლაბაზეები და კარგი მეგობრები არიან. იცოცხლე. ეს მე აქ ვმარ, მაგრამ ამერად ცილება იყოს. ეგეს წარმოდგენელი წელს. ჩვენი აჩვენეთ. არ მას მოდგენელი და ასე დაახოცეთ ლაბაზეების. ეს არის ლაბაზეების საგვარეულო ნიშა. გერბი ჰქონდათ თავადებს და არ არის ნიშა, გერბი არ შეიძლება, თანამედროვე სამყაროს შეიძლება, ვისაგან დღეს ჩვენ მეფე არ აღვნიშნავს. მაპატი თქვით, ასე იგი გერბის განცემი, ვინაიდან პატრიარქი ლოცავს გვარებს, უკვე ამაშემილია უწოდოთ გერბი. ესე იგი ძველ სამყაროში თავადი და აზნაური იყო თავისუფალი. სხვები, ნუ ეხა თავადის და აზნაური მეფის ხმები იყვნენ და თანამედროვე სამყაროში ყველა თავისუფალია, ყველა აზნაურია, მითუმეტეს ქართველი რატო. ნუ პატრიარქის კურთხევა არის. ეს უკვე გერბი. გვარს ქონეს თავისი გერბი. ხო, და თუ ჩვენ შეუჩვეველი ვართ და მაინც ნიშნავს. ხო, არა, გერბი. და ეს ორი ხატი გიგონ. ეს წარმოდგენელი. და ამ შემდგომ ჩვენ უკვე გადავწყვეტეთ რომ და უფრო დაახლოებული ყავით ერთმანეთს და აღნიშნეთ უკვე აღნიშნეთ გიორგოველი. ეს პირველი გიორგობა აღნიშნეთ 2010 წელს ნიგოზეთში, მეორე გიორგობაზე შევეკრიბეთ, მე შევეკრიბეთ მარიამობაზე შროშაში, შემდეგ შევეკრიბეთ კიდევ ხაშურში. როგორც ვთქვი, ლაბაძეები ხშირად იკრიბებენ, უბრალოდ ამ პანდემიამ ორი წელი შეგიშალა. ეს ორი წელიწადი ნამდვილად შეგიშალა ხელი და ეხლა მე მგონი სამებაში გეგმავთ შეკრებას. ეხლა გეგმავთ საიუბილეო თარიღი მიიღოს და უნდა შევიკრიბოთ სამებაში და თქვენი საიუბილეო თარიღიც მოდის როგორც მოგვიტანა ჩიტმა ამბავი. გარდა ჩვენი გვარი აქტიურად მონაწილეობს საგვარეულო კავშირის მიერ მოწყობილ ყველა ორგანიზებაში, შეგვიძლია ჩამოთვალოთ, არ მე მგონი ეს ზედმეტი იქნება, და რაც მთავარია, შეძლებს და გვარად მაინდამაინდ მდიდარი გვარი არა ვართ, მაგრამ გაჭირებულებსაც გვარში ვეხმარებით. აი სოციალური პროექტები მაგის მომენტა. შეძლებს და გვარად ვეხმარებით და გარდა ამისა დაწესებული გვაქვს სიგელები, ეს საიუბილეო თარიღებს აღნიშნავთ 50 წლის ზეით, ყოველ 5 წელიწადს შეუსრულდება. დაჯილდოებით და დაჯილდოებით ბევრია მასშტაბში. და მრავალშვილიანი კაი ხარით. 50 ლარი. რა შეკითხვა მინდა დაგისვათ, აი რა შედეგი გამოიღო ჩვენი პატრიარქის ილია მეორეს მიერ აი ამ გვარების დალოცვამ? თქვენი აზრით, აი შედეგი რაზედაც ეს იყო გათვლილი, რომ გვარები კიდე ყველა გვარი დალოცვილია, მაგრამ გვარები რომ ცალ-ცალკე დაელოცა და მერე მას შეექმნა გვარების წინამძღოლთა დარბაზი, აი ეს რა შედეგი გამოიღო თქვენი ხედვით? ესე იგი, თამარ მეფის ისტორიკოსს უწერია მხარგრძელების ახალგაზრდა თაობაზე, რომ ესე იგი და ცოტა უფროს თაობაზე, რომ ესე იგი ითაყვანაო დარბაზის ხმება თუ დალოცვილი და დაულოცვილი. ანუ ეს ტრადიცია საქართველოში არსებობდა, მეფე ლოცავდა ადამიანებს უბძოლაში წასვლის წინ და ესე როგორ ჩანს იყო დაუშვა სხვა თემებისა და გვარების დალოცვის ტრადიციებიც. და აი ამ ფრაზას შეიძლება დავინახოთ. ეხლა რა შეიძლება, რა გამოიღო ამან? პირველი, რომ ჩემი აზრით მაგლი განმოდის გვარს, ბრუნდება უფროსობად, ან უფრო ძლიერდება. ეს ერთი. მეორეც, გვარების წარმომადგენლები გაიცნობენ ხოლმე ერთმანეთს, საქველმოქმედო საქმიანობები იწყება, ეკლესიების აღდგენა იწყება, გვარის ისტორიები იწერება, ესე იგი გვარის გერბები იწერება, კეთდება, ესე იგი მისვლა-მოსვლა, ნათესაობა, მირონი მე ერთმანეთს უნათავენ ბავშვებს და ისე მკვიდრდება, ესე იგი ძლიერდება და მკვიდრი ხდება ეს ურთიერთობა.
Răz savaria, ucșoit să te studiezi, ce ne mai aștept informația, ucșoit cine scoare bi, esegi mocala care e bici, le vedem și monatii la obașul, esegi, ce ne dăgui că aștept, mem caz turcă cine scoare bi, mama la zei ramdeni, mem ego bari, esegi, socialul care se gîn caștept de bi, nu caștept de bi test manet. Mere, esegi, băușe bici, scoana erat. Sfânta e nebichtebia. Deci, trez, cota nihilismia, șemo parului, ce se va întâmpla, cu egal mai paușe de roheda, ce mișul e magram. Magali, suadzi. Zalia, bednieri, uriața, strudme, ce se rodise, ce mișul e, ce nu da gluc, se roate pe lua lecot, avem tamo șemul, se ne mișul, se vor uri triada, ai iset bednieri, paușe, ai un proces de meta bednieri, ai se uharo, da, tu ai tuto nesegi, asit card, vitare bașida, patriarh tanda. Eclesia și mohten. Da, ce gana scuida, ideu, mi-a haz gauspa, e sari, e rumun muzrobis, e sterti pta, e sterti plangia, e sari sa. Hola se zlie, mi-toro, e sti pata na gasa mi-a dica, tu gasot, mamul e na sa zmulu, mamul da, ilia, ciao ciao aze, mi-a schamit sa ocune și estua, ce mi-a naciunit, tu ești ce mi-a naciunit, ce-i scartul lui basuda. Trei ce ce gândi așa globalismul din da scuza scuza nihilismul din da este da este camu este statia noastră dar cei ce n-am ascuns da dau matot eri guari ojach mi-tot ojachul este gansant cu cebelia guari este gansant cu cebelia da ojachul da guari cnis ers anu eri mamul sart unuiba plus eri guari ojachul este arsii postulate bii romen postulate bii gand cu cebis garșe ce n mamaoli argu cnica Abat cu care ați vorbit? Vede, ce mi s-a folosit că se tocă, să zicem, la grădar, am gutroba, ca aertien aramatul goare, aramedie, tipa ne-ți dau ca și la soada sau goare să dar bude. Și eu îmi goau, soada sau goare să dar bude, nu vei cortine, să ghideți, și eu întâi. Chiba, domnul, chiba, e cortine, să dar bude, nu vei cortine, cu eșet, ca basetii. Garda mi se ghideu, rați tavarie, Sulia tai roitul nu că cade și ne zaze opii cu arebi, tot a gamut să-ți scude. S-am tu harut, dar în beuri cu arebi, si are joc, clebul obzog, etikați, au cât arumă în genelii cu arebi, să te facă. Beuri cu arebi, dar interesat, au și istorie, ai și țarsulii. Să te gândi asta, boabul, da, interesat, ai și țarmă malubi. Beuri, mogumartau, Chotul cam îmi gulot ce ne guari de să ai de navat rogora orde să dai enga can să crei gulevi. Mem goni ro aș aici modul la magram. Tot a meti activ ro ba să ciu aha gaz de riscuta. Scada șoris godiș mogi știt. Me gadat se mi bis șemdeg mi gavși deva uprometa tahal gaz de vida. Mutxoven rom ai rodis gamu magalita de SDS guari ro chen ცოტათი მაინც მოისმინოთ ისტორია და როცა იმ გვარის წარმომადგენელი სურეკავ და გეუბნება იცი დღეს ანცალია ვაიმე არ მაქვს საშუალება ან ვერ მოვიკლია რაღაცა თვითონ ის ახალგაზრდები გთხოვენ რომ ჩვენ გავაკეთებ ჩვენს გამოგვიყვანეთ ჩვენს გასაუბრეთ ჩვენ მოვიკლებთ და სიცხვილია იქ რომელი გვარიც არის დალოცვილი თქვენ წარმოიდგინეთ და ეხლა სკოლის დამამთავრებელი 18-19 წლის ახალგაზრდები გამოვიყვანო გვარიდან Da, guaris ce n-am zgoli usvende, sama scoila pers, ti ton șerp scoiba. Da, e, septembrie, dar mi-am gândit, ia văzut că au găsit, ti ton, rău ca și de bit, guaris, ragaț, moi cocile, beda, ragaț, zogier, surul iara, abs. Agram, umrau le soba, guaris, 80% al lui guaris, padluba mi-a dat chile, gata, uhadu, ai tu ens, padluba, zgheu, ne vitrom, aia se mulțumesc din nevoli. Zalian s-a interesul, e clar, tu ai nicoarebi, tu dați, sota informația, smai zigement, avion guarze. Guaris istoria romului, spino, ima zare cu palba, dilgan sa ga mom dis rom, ima scramo eram, sire, informația romului, spino, stavis guarze, ia ma keba. Da, siama că cartul TV schiara, mi-am goni, cu egal, etmane țure ca o trendă, etmane se unevia, ce mi-i goare de sicneva, ce mi-i hoda, a se tira gața. Raset hodit goas, mi marteta, i s-a oprit, i va tonat, cu egal, da, uite, scot, cu aus, chide, troda. Irali, au dat, se mi-i hoa. Da,
მინდა გამოვთქვა სიყვარული ჩვენ სხვათაშორის ერთი ეს ამბობს აი რო შეხვდებით ერთმანეთს რო გავიგეთ რომ მამალაძეა ყველა ძალიან ვიხარი ალბათ ყველა გვარში ესეა და ესეთი გამოთმა გამრავლდა შენი გვარი ის კი არა აი სოფელ ხევში ნამუშევარი კაცი შეხვდა ერთ ადრე და გამრავლდა შენი გვარი და ვიფიქრე მამალაძეა რომ მითხრა რომ გაიგო მამალაძეო და მერე მითხრა მამალაძე არა ვარ მაგრამ ხევი სკოლაში დასავლიდიო და თქვენი ის ასე ვთქვათ პაროლი ვიციო როგორ მიმართავთ ერთმანეთს ეს ესე იგი ჩვენ ყავს ესეთი დამოკიდებულება რომ აი ძალიან გიყვარს ერთმანეთი თან ეხლა ქართველი კაცი იმით გამოირჩევა რომ აი უყვარს თავისი გვარი თავისი დედის გვარი ბებიების გვარი ეს არის რა აი ქართველობის სიმტკიცე და სიძლიერე მე მინდა მიმართო ყველას რო ცოტა მეტად ვიახდიოთ. ხა ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საქმე გასაკეთებელი. ალბათ მეტი თანხებია მოსაძიებელი. ალბათ უფრო ესე იგი შეძლებულ მამალაძეებს მინდა მიმართო რომ უფრო მეტად დაეხმარონ გოგის და ლევანის ჩვენი გვარის წინამძღოლებს და ახალგაზრდებს რომლებიც აქტიურობენ და რომლებიც მუშაობენ. ხა გვერდი გაკეთებულია Facebook-ში. გაკეთებული არის ესე იგი პროექტები გერბის და ასე შემდეგ. Ну, ამაზე ფიქრობდით. უამრავი რამეა გასაკეთებელი. მაგალითად, სოფელ ხევში არის არქეოლოგიური კვლევა ჩასატარებელი. სოფელ ხევში ჩვენს სოფელში აღმოჩენილი არის ახალ ბრინჯაოს ხანის განძი. მაგრამ იქ ეკლესია ჰქონდა ჩვენ წმინდა გიორგის სახელობის, რომელიც მე ბოლშევიკებმა დაანგრიეს და ახალი ეკლესია გვაქვს ხა წმინდა ნიკოლოზის სახელობის, რომელიც ლევან და ალექსი მამალაძეების ოჯახის ძალისხმევით და სხვების დახმარებით აშენდა. მაგრამ იმ ეკლესიის ქვები, აი ძველი ქვები შემორჩენილია, ნათალი ძირი, სვეტები შემორჩენილია, იმის აღდგენა შეიძლება. წმინდა გიორგის ეკლესიის აღდგენა. მე არქეოლოგიური კვლევებია ჩასატარებელი. შემდეგ იქ არის საკორისტავი ერთი უბანი, სადაც უძველესი ქვისჯვარი არის ესე იგი დგას იყო მუზეუმში და ჯინჭარაძეების უბანია და ელიეშვილების და საქორისტავის ნუ ჩვენი სოფლის ერთ-ერთი კუთხეა წარმოადგენლება ამოიტანეს და ესე იგი დააბრძანეს სასაფლაოზე ეს წმინდა ჯვარი ბერძენიშვილების ან ბერძნების გაკეთებული იყოს ესე წავიკითხე მე ახალგაზრდობაში ნუ დაახლოებით 25 წელზე ეს გამოსაკვლევია უამრავი ესეთი ადგილია სადაც არქეოლოგიური მასალა უნდა გამოჩნდეს გარდა ამისა, რასაც ყველაფერს ფინანსები ჭირდება. ფინანსები ჭირდება. გარდა ამისა, გამოსაკვლევი ხა ლევან მამალაძე მადრე მითხრა რომ იქ სოფელ ოქრუბაგეში ეკლესიის ნანგრევები არის იქ დადის ჩვენი ექსპედიციები, მაგრამ მამალაძეები სააღშენებლო მეათე საუკუნის აი როგორც მოგახსენეთ, წარწერა სადაც მამალაძეები პირველად არიან მოხსენიებული, ეს ყო არის დაკარგული. მას უთხრეს რომ თითქოს შემოჩენილია, შეიძლება ამის მოპოვებაზეც ფოტო გვაქვს ნიკო მარის გარაღებული, მაგრამ ამაზეც ვიმუშავთ, ამასაც სჭირდება, ანუ ესე იგი ძალისხმევა. გარდა ამისა, დნმ მკვლევებია საჭირო, აუცილებლად ჩასატარებელი სხვადასხვა შტოების. ხდებოდა რომ შტოები შეიძლება სხვადასხვა, მაგალითად არის ზოგიერთი გვარი ხამინდა და სახელება რომ სხვადასხვა დნმ-ები აქვს, იმიტომ რომ იქ შილდაყვანის ან ესე მამლობის და გვარის შეცვლის ან ზეციძეობის ან ესე იგი მეფისმიერ გვარის წოდების ან რაღაცა ვარიანტები იყო. ესენი არის გასაკეთებელი. მე დასადგენია როგორც მოგახსენეთ და ეს ლეგენდა ალავიძეებთან ჩვენი კავშირის ალავიძეების და მამალაძეების ეს დნმ-ები არის შესადარებელი, რაც შეიძლება ხრმა უნდა დადგინდეს. ესე იგი საიდან მოდის, როდის გაიყორა ეს მოკლედ სამუშაო არის. სამუშაო მეურია ძალიან. მარტო თქვენ გვარში კი არა, ეს ყველა გვარში არის. მე მუზეუმია მუზეუმის გაკეთება შეგვიძლია. ესე იგი არქეოლოგიური მასალა არსებობს ჩოხატაურის მუზეუმში და ასე ეთნოგრაფიული მასალა უამრავია. ხო, მუზეუმის გაკეთება შეიძლება, ბიბლიოთეკა ქონდა შესანიშნავი ბიბლიოთეკის 1000 რაღაცა გასაკეთებელი. კიდე არის მაგალითად აი ბუღარა მამალაძეს მოგახსენთ რომ იყო ესე იგი ჩვენი სახალხო გმირი და ბუღარიანი არის პოემა. ეს არის ხელნაწერის ფოტოპირი იურის ხარულზე მომცა და კიდე სხვა ფოტოპირები მაქვს ესენი არის კარგი ტექსტოლოგების მიერ გასაშიფრი ესე იგი გამოსაქვეყნებელი წიგნია გამოსაქვეყნებელი ჩვენი ასე ვთქვათ ისტორიის შესახებ Facebook-ში არის გვერდები რაღაც მოძრაობები არის მაგრამ უამრავი რამის გაკეთება შეიძლება მე სოციალური პროექტების გაკეთება შეიძლება ხა ჩვენ სოფელში მაგალითად კარგი ისახავს რა სოფლის გამგებელი და და დეპუტატი, ესე იგი ზვია და ვახტანგ მამალაძე ბევრ საქმეს აკეთებს, მაგრამ უფრო მეტი საქმის გაკეთება შეიძლება სახელმწიფოსთან ერთად, სახელმწიფოსთან თანამშრომლობით. საგვარეულო კავშირი პლუს სახელმწიფო ეს არის ჩვენი მომავალი და რა ვიცი, ამას თუ მივხედავთ, უფრო მეტი ძალისხმევა იქნება, აი თქვენს მოძრაობას თუ უფრო მეტად დაეხმარება თითოეული გვარის, თითოეული წარმომადგენელი მათ შორის ცოტა შეძლებული და სახელმწიფო ეს იქნება დიდი მოძრაობა. გაიხარით.
Agarde dar are motodeburi, cahet și gasahle bula bazeze, acela și gasahle bula bazeze. Dar el a tot rom, droze, bogatul tot masare, este cineva legenda, e cineva tmuliva, e cineva istorie, e cineva rame supăra, cam să avem nebege de data asta. Dar așa că de scot, dar el a tot rom, ce ai, am muzeu bașida, upromete actorul, upromete actorul. Rumasa chilot aramato, ce ni gori aramet treia nata cartul. Cu are vesti n-am scotat darbas, cada scotit licu aksrom, garda imisago am bolot elci, bevragat sa spun vaccin, cada scotit licu aksrom, druta canolu bashi, heiwani ce, heiwani rasne si am. Ai rogor stuin zanet, pela cu ar secne bashi sa zile bluba, camoi copeti otahi, tai rogor muzeum isahit, Zobi ragați n-a pe tuba să câteva simas, dar rodesați excursii să hit mohteva, la bazebis, guari, sați, cu la guari, țarmul madgenleb, se cneva tavian de otafida, a se icneva parchi, da să sune pe li parchi, să dați masul, să odet gaținobis parchi, a se icneva, e proiectis să hit cu aucergerobit ca câtevuli, როგორც ბატონო თეიმურაზ გამძანა რატომ არ უნდა გაიცნოს ახალგაზრდა ლაბაძემ თქვათ ბრეგვაძე მამალაძე გაიცნონ თუნდაც სამეგობროდ თუნდაც სამომავლოდ იქ იქნება დარბაზი აი ყველანაირი შეხვედრისთვის იქნება ეს როგორც ავიღოთ სხვადასხვა პარკები და ბაღები ასე გვინდა გვარის წინამძღოლთა დარბაზმა ასეთი რაღაცა შეგვიდოდა რა თქმა უნდა თქვენი დახმარებით და გვარების დახმარებით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი ხოლო რაც შეეხება გამოჩენილი ადამიანები თუ არიან თქვენ გვარში აბა ესეთი ადამიანები რომელიც ასახელებენ გვარს და გიამაყებათ ეს ადამიანები ну მოდის ისტორიულად მოდის ჯერ კიდევ მაგალითად ივანე ერთადერთი ვიცი ლაბაძე მაგალითად ძალიან მშვენიერი საგრებულოს წევრი რომ არის ჩვენი მამიალა კარგი ადამიანი კარგი მეოჯახე კარგი პიროვნება არის იბატონო არის კიდევ გიორგი ლაბაძე არის ამერიკაც წოდნე არის იბატონო ზურაბ ჯემალიძე ლაბაძის ოსნობის კაპიტანი არის შორული და ოსნობის ქალი კაპიტანი ბატონო ნათია ლაბაძე ალადეც ну дуэлат კიდევ არ იყო მოწობილი იყო კარგი ექიმპედიატრი ჟეზურ ლაბაძე ყველაზე ცნობილი იყო ოფტალმოლოგი ვასილ ლაბაძე პირველი საბჭოთა გენერალი იყო ნესტორ დარისპანიძე ლაბაძე ივანე ბესარიონიძე ლაბაძე 1980 წელს სამგზელო პირებიც იყვნენ ხო სამგზელო პირები ხო ხო საბჭოთა ხუთი სამგზელო პირი იყო მათ შორის ორი და ოპროჟურით იყო დაჯილდოებული და ამჟამად ყავს მარტუში დედათა მონასტრის წინამძღვარი მარე ლაბაძე ცოტაში ახალგაზრდა გოგოარია 71 წელს შეიძლება თქვენთან თუ არიან? აა, კი, რა თქმა უნდა, ახლა გამოჩენ რამდენიმე სიტყვი ძველიდან დავიწყებ რა. აი, აუცილებლად მინდა ვახსენო დიმიტრი ბაქრაძის მიერ მოხსენებული ბელმონაზონი მაკარიოზ მამალაძე, რომელმაც ღარიბობით, ესე იგი, შეაგროვა და ესე იგი ფული და იყიდა სახარება ხევის ეკლესიისათვის. შემდგომ ხა ბუღარა და ირემა მამალაძეების მეუღლობაზე გითხარით. ასევე მღვდლები იყვნენ მე-19 საუკუნეში ივანე და ანდრია მამალაძეები. ესე იგი, წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაში 15 მამალაძე მოღვაწეობდა. ესე იგი, ბაბუაჩენი ძმა ლავროსი მამალაძე და მელიტონ მამალაძე 1914 წელს თვე ჩავარდნენ ავსტრიაში. მასთან იყო ესე იგი ლევან მამალაძის დიდი ბაბუა, ბაიჭაძე ერმილე და კიდევ ერთი პროკოფი კალანდაძე, რომლებმაც იქ ჩაიწერეს სიმღერები, ავსტრიელებმა გამოსცეს და ეს სიმღერები მაქვს მე და გამოსაცემი ოღონდ გასაცმენდია რა, ესე იგი წარმოგიდგენიათ უძველესი ფიქრაზე იყო და უძველესი ჩანაწერები გვაქვს. და მე რა სხვა შეიძლება ერთი ძალიან საინტერესო ისტორია მოხდა მანდ
Vigat sas Moklaus germaneli ofițer, unde s-a zis, da, cartul este racuia, troieps. Da, turme, sotricație, s-au rimamat, aici se da, este calanda, se gau conet, unde da e huita. Da, ce mi babuis, șepare burma, megubar, megogona, germane, gaibe, samo, ce te ajuar și Iciula, mă uit de data ca să mă arătăm zgarișe, așa le-am mătit, da, hore, ta, da, ca da, arcinis. Nu, este ca musa cu leu, da, am rău, eram echide, este că este unda auții leblat, agoniș not, umepși, ca roma galitat, este că sohumeli, mama la zi, da, e cu armie, atasca stramețez, trebuie să mă se izdros, varla mama la zi, da, e cu pa, este că atasca stramețez, și dacă ar fi schimbat și trebuie să nu se vizdros, este că mere, ești mama la ze, poloneci, poloneci, da, mă că de blobi stui si zoda, da, ca te și da, hurites, rusma imperialiste, ma, este ne auzi de blat minda, da, este că echimi Gheorghi mama la ze, eronuli tau si blobi stui si zoda, da, camu aulines a se tcuat, da, e ce rezda, ca pe veșnică, ma, comuniste vizdros, da, hurites, შემდეგ იყო артиლერისტი და კავალერისტი მამალაძე, რომელიც შალვაღლაკელიძესთან იბრძოდა, ესე იგი საქართველოს, როგორც ფიქრობდნენ, საქართველოს ტრების წინააღმდეგ, ჟერომი მამალაძე, ასე, ну, ესე იგი პოლონეთში. შემდეგ ვახტანგ მამალაძე მხატვარი, რომელსაც ჩანახატები ჰქონია, როგორი იყო ჩვენი ძველი ეკლესია. Ცნობილი მხატვარი, მისი ნახატები შენახულია მუზეუმში, ეს არის ესე იგი მოსაძებნი, ესე იგი არქიტექტორი ლეონიდე მამალაძე, შავა მამალაძე, აი საზა მამალაძის მამა, ცნობილი მომღერალი როა, რაულ მამალაძე ცნობილი მოცეკვავე, თქვენ გეცოდინებათ, რა ვიცი, ეხა ეს კაპრალი 2008 წლის გმირი, ამირან მამალაძე, ესეც უნდა დავასახელო, ხუთა მამალაძეს ხელი აქვს მიწერი საქართველოს დამოუკიდებლობის აქცეხენს აცხონოს მისი სული. ესე იგი სხვადასხვის ცოდანი ხართ ეს მამალაძეები 2017 ახარ და ნახე რამდენი ყველაფერში როგორ არის. ეხლა თან ძალიან ბევრი გამოჩა. Ძალიან ბევრს ვერ შევძლებდა. მინდა მიმართო ყველას თხოვნით. ეხლა ეს ჩემი სტატია, რომელიც ამ მამალაძეების წარმოშობის ამ თეორიებს ეხება, დასრულებული არ არის. ის მუდმივ მოქმედია და ასე ვთქვათ განვითარდება და მომაწოდონ ინფორმაციები, თავიანთი ოჯახის წარმომადგენლების ფოტოები, უამრავი ღირსეული ადამიანია, მე არ ვიცი მათ შესახებ. ამას დავამატებ და მე წიგნათაც გამოვწოდა. რაც თავარია დევს ინტერნეტში. Tu vine gamuncea, ești un poet, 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 გადაუხადო საპატრიარქოს, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო და უსურვო დიდხანს სიცოცხლე ჩვენ პატრიარქს ილია მეორეს, რახან მისი დაფუძნებული და მისი მოგონილი არის ეს ყველაფერი და მან შექმნა ეს ყველაფერი, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ და მინდა ვისარგებლო გადაცემით და დღეს დაბადების დღე აქვს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელს, დეკანოს მამა ანდრია მამალაძეს, რომელიც ჯარმაიძეს, ანდრია და ჯარმაიძეს, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენს მოძრაობაში, რომ ჩვენ სამებაში ვიგრებებით, სამებაში გვაქვს ფლაფერი და პირობას ვდებთ, რომ მის ნდობასა და ჩვენ საპატრიარქოს ნდობას ყოველთვის გავავართლებთ, უსურვებთ ირად ჯამთელობას, უსურვებ ჩვენი ერის წინამძღოლობას, ჩვენ ილია მეორეს დიდხანს და დიდი მადლობა ყველა თქვენ დაგას, დიდი მადლობა იმ გვარის წინამძღოლებს, რომლებიც იყვნენ ჩვენს გვერდით და ყველიდანაც ჩვენთან იქნებიან და ჩვენს გვერდით იქნებიან. უამრავი საქმე გვაქვს გასაკეთებელი, ამიტომ გთხოვთ, ჩავერთოთ და გავაკეთოთ საშვილიშვილო საქმე. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა. მადლობა, მოგესალმებით.